93 კილოგრამამდე წონითი კატეგორია. ლურჯი კუთხე. გოგი როდონაია. გოგი როდონაია 30 წლის, ქალაქი თბილისი, კლუბი გუფი. სოფრელი გიორგი კაბულაშვილი. სიმაღლე 187 სანტიმეტრი. საბაზო სპორტი კარატე. სამგზის საქართველოს ჩემპიონი კარატეში. არაერთი საერთაშორისო ტურნირების გამარჯვებული. ჩატარებული აქვს 4 ბრძოლა, 4ვე მოგება. გოგი როდონაია. დამისი დევანდელი მეტოქე იაკო ახალკაცი. იაკო ახალკაცი 27 წლის, ქალაქი თბილისი, კლუბი გორიფაიტი, ფეხბურთელი გიორგი კაბულაშვილი. სიმაღლე 175 სანტიმეტრი. საბაზო სპორტი კრივი კიდაობა. გადარებული აქვს 5 ბრძოლა, 4 მოგება, 1 წაგება. იაკო ახალკაცი.
გოგი როდონაია.